Telekompanija პირველის რესპონდენტები საქართველოს ხელისუფლებას რუსეთთან ომის სამზადისისკენ მოუწოდებენ. გიორგი მარგველაშვილის სამხედრომრჩეველი აკია ბარბაკაძე მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას რეზერვის მობილიზაცია გამოაცხადოს და 30,000 ქართველი რუსეთთან ომისათვის მოამზადოს და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გაშალოს. იგივე რჩევებს აძლევს საქართველოს ხელისუფლებას სააკაშვილის ხელისუფლების დროინდელი გენერალური შტაბის უფროსი დევიჯან კოტაძე. გადაგებულება საქართველოსაც და იჭვის რომ საქართველოს უნდა შეცვალოს საკუთარი ევროატლანტიკური კურსი წინააღმდეგ შემთხვევაში და მე გააგრძელებს და მე დაგვებუქრება ოკუპაციით, ანექსიით და ასე შემდეგ. არათუ კონვენციური დაპირისპირების მზაობას ვერ ვატყობ, მე საქართველოს ხელისუფლებას ვერ ვატყობ, კი არა, არ არის. არამედ რუსეთთან თანამშრომლობის თანამშრომლობის მზაობასაც კი ვერ ვატყობას. თავისუფლებაზე მაღალი ღირებულება, კატეგორია ღირებულება არ არსებობს და გაგიკვირდებათ და არც მშვიდობა არ არის თავისუფლებაზე მაღალი კატეგორია. სასწრაფოდ უნდა მოხდეს აქტიური რეზერვის გაშლა მინიმუმ 30,000 კაცზე. ტერს ამ შემთხვევაში უნდა ხალხის 3-1-დან შეტევის პირობებში უპირატესობა და როდესაც მას კიდე ესე იგი მტერს არ ეყოლება, არ იქნება საშუალება ამ მომენტისათვის 100,000 არის კონტინგენტი მოაგროს საქართველოს წინააღმდეგ. ეს იქნებოდა პრევენცია, პირველ რიგში უნდა იკრძალოს რუსული პროპაგანდისტური არხები საქართველოში, უნდა ამუშავდეს უშიშროება, თუ გინდა მშვიდობა ემზადე ომისათვის. აი ეს არის გასაკეთებელი პირველ რიგში. რუს თუ აქ ჩაფიქრებული რომ შემოიჭრა შენ ქვეყანა, შენ მაგას გააკეთებს. Რომც წააგოს, სიმწერისგან აიღებს და შემოვა ჩვენ ქვეყანაში. არაფერი გამორიცხული არ არის, ამიტომ რა თქმა უნდა ბორის ჯონსონს ვეთახმენდა, უფრო სწორ, უფრო შორს მივიდა. რუს ერთის ესმის მარტო ძალის ენა. რო ხედავს, რომ საქართველო ძლიერია, ერთიანია, მომზადებული ომისთვის, რა თქმა უნდა არ შემოვა, მაგრამ რო ხედავს, სუსტი არის, აუცილებლად შემოვა და მაგის საფრთხე არის ძალიან დიდი.